позиция. Раудено бе би да, друе би. Вир би нот, муед не сгаше во, лаце бе. ეს არის პირველი მომსვლელი შემადგენლობა, რომლებიც უკვე რეგისტრირებულია ჩვენ ბრიგადაში და დღეს უტარდება თამათ ფიზიკურ მომზადებაში ტესტირებები. ეს ტესტირებები არის სამსახეობაში, ეს არის მიწიდან მიზიდვა, მუცლის პრესი და სირბილი 3200 მეტრზე. რეზერვის ეს პროგრამა საშუალებას აძლევს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს ისარგებლოს შესაბამისი პროექტით. მონაწილეობა შეუძლია მიიღონ თვითონ სტუდენტებმა 18-დან 22 წლამდე. გამომდინარე იქიდან, როდესაც დაასრულებენ ამ პროექტს, ისინი უკვე ვალდებულ მოხდილები იქნებიან ჯარის კუთხით. მე თვითონ მუშაობ საჯარო სამსახურში, მაგრამ ამ პროექტით მე მინდა რომ გავიარო რეზერვის ის როლი კურსი, ვინაიდან ყველა ქართველი თავისი ქვეყნის ჯარისკაცია და ყველას ვალდებულებაა თავისი ერის და სამშობლოს დაცვა. ვისარგებლე სახელმწიფოს მიერ გამოცხადებული სარეზერვო პროგრამით, ახალი სარეზერვო პროგრამით მონაწილეობა მივიღე რეზერვის შესარჩევ კონკურსში. ეს ჩვენ შევიტყვეთ საინფორმაციო კამპანიის საშუალებით, რაც თავდაც სამინისტროს წარმომადგენლებმა თვითონ მუნიციპალიტეტში გააცნეს რეზერვის მსურველებს. მე გახლავართ ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის ადმინისტრაციულ სამსახურის უფროსი. ბავშვობიდან დაინტერესებული ვიყავი სამხედრო საქმით. შესაბამისად, ძირითადი მოტივაცია ჩემი არის ის, რომ ჩემი საქმიანობის პარალელურად სამუშაო ადგილის შენარჩუნებით ვემსახურო სახელმწიფოს რეზერვში მონაწილეობის მიღებით და საგანგებო საომარი სიტუაციის გამოცხადების შემთხვევაში შეძლებს დაგვარ მხარში დაუდგე ჩემს სახელმწიფოს. ტერიტორიულ რეზერვში გამიშდა სურვილი, რომ მომზადებული იყავ, იმიტომ რომ პირველ რიგში ფიზიკური მომზადება. მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველის ერთ-ერთი ვალია, რომ მოვიდნენ, მოიხადონ ეს ვალი და იმსახურონ. დღეს ქონდა ფიზიკური მომზადება და ყველა ეტაპი წარმატებით ჩავაბარეთ, წარმატებით გადავლახეთ და ეხა ველოდებით მომავალი ეტაპების განვითარებას.